როგორიც შეიძლება რითი შეიძლება შეფასდეს ბოლო ჟამის დღეები, აი რა იქნება, როგორი იქნება ეს ბოლო ჟამის თქვათ ნიშნები, რომელიც ჩვენ წმინდა წერილიდან გვაქვს. რა თქმა უნდა, ქრისტიანული აზრი, ქრისტიანთა დევნა და ქრისტიანთა დევნა თქვენ არ იგულისხმოთ ეს, რომ ვიღაცამ შეიძლება უშუალოდ აი პირველ საუკუნეებში როგორც იყო, რომ ვიღაცა მოვიდეს და თავის მოჭრა დაგიწყოთ. მიხვდით, ქრისტიანების დევნა შეიძლება მსგავსი კი არ იყოს, ქრისტიანული აზრის დევნა იქნება. ქრისტიანული აზრისა და სოფხედველობისა და ფასეულობების დევნა იქნება. დამიჯერეთ, დადგება დრო, როდესაც ღვთისმცნების დაცვა დღესაც არის მსგავსი დრო, თუ არა და ჩვენ ახალგაზრდებს ვკითხოთ, სადაც მათ უწევთ ყოფნა, როგორ უმცირესობაში არიან და ქრისტიანული ესე იგი სოფხედველობისა და სულისკვეთების დაცვა რამდენად უკვე რასთან არის დაკავშირებული, ის სირცხვილთან არის დაკავშირებული. ხმასაც ვერ იღებენ, რო თქვა რომ მე მარხვაზე ვარ, ან მე ლოცულობ, გასართობად რომ მიდის ვინმე და რო უთხრასო ისი რა, მე გასართობად ვერ წამოვალ, ტაძარში უნდა წავიდე, ესეც დასაცინი ხდება უკვე. შეიძლება პირდაპირი გაგებით არ დაგცინიან, მაგრამ შენი მსოფხედველობა და შენი სულისკვეთება ხდება რა, ან გარიყული და ყოველ შემთხვევაში ან დაცინული და შეურაცხყოფილი. ანუ შენ თუ კი ამითი აზროვნებ, მაშინ შენ არ გაქვს წილი და ნაწილი იმ ადამიანებთან, რომლებიც აი ამ სულისკვეთებით ცხოვრობენ. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დახასიათდება ეს ჟამი ღალატით. აი ეს მდგომარეობა, ღალატის მდგომარეობა. წეღანაც თქვით ჩვენ, როგორც მაცხოვარს ვერ მაცხოვართან ვერ გაძლეს მოციქულებმა და თუ კი ქრისტიანული აზრის დევნა იქნება და მე შემეცვლება ქრისტიანული აზრი, მაშინ ადამიანი აუცილებლად ღალატში ჩავარდება. აუცილებლად ღალატი და ღალატი იქნება არა მხოლოდ სარწმუნოებრივი და საღთო, არამედ ჩვეულებრივ დონეზეც. არა მარტო ღმერთის ღალატი იქნება, ადამიანების ღალატიც იქნება. და ეს ღალატი იქნება არა მხოლოდ, ისე იგი, ყველაზე საყვარელი ადამიანებისაც კი, ოჯახური. ეს იქნება დედა შვილ შორის, მამა შვილ შორის, როგორც მაცხოვარი ძახის, ხო? ისე იგი განეყოფაო ერთმანეთსო, ხო? დედა აღდგებიანო შვილნი მამათაზე, მამა დედათაზე და მოკლიდენო მათ. ეს ჟამი იქნება, ეს მოკლა, როგორ მინდა თქვა, იცი, დედა კვდება, დამიჯერეთ, გული უკვდება, მამას გული უკვდება შვილის არა მხოლოდ პირდაპირი დანის დარტყმით და ფიზიკური შეხებით და განადგურებით, არამედ მისი სიტყვით, მისი მოქმედებით. ეს კვლელობა არის, კლავ ადამიანს საკუთარი ამ მოქმედებით. და ეს ჩვენ ყველამ უნდა ვიცოდეთ, რომ ეს არის, ანუ მხოლოდ და მხოლოდ ეს არ იქნება, ღალატი არ არის ეს, ეს არის აი თავისთავად ჩვენი ახლობლების, ჩვენი მათთან არდგომა იქნება. ეს არის თავი და იქნება და დღეს დაუკვირდით, აი ეგოისტი ადამიანის მდგომარეობა რა არის. მე და თუ კი მე, მაშინ ყველას სულ არ მაინტერესებს არავინა. ეს აუცილებლად ღალატით მთავრდება ეს საღად. იქნება აუცილებლად საერთო სიძურვილი. ადამიანებს შინაგანად, აი დღესაც კი გამოიხატა ეს ყველაფერი, ამოვიდა წეღან რო გითხარით, ამოტივტივდა და ჩვენ დავინახეთ, რომ ჩვენც არა ვართ ამისგან შორს. ჩვენც დიდი ძალის მევა გჭირდება, რომ ადამიანის სიძულვილში არ ჩავარდე და გადახედე დღევანდელ სამყაროს, რაც დღეს ხდება ადამიანთა შორის. გარაფერი სხვა არ არის, თუ არა აი ესეთი აი საერთო სიძულვილი. აი საერთო სიძულვილის სული ტრიალებს, აი ადამიანებს თითქოს როგორ გითხათ, იცი, პირდაპირი გაგებით არა, მაგრამ აი ძულთ ერთმანეთი, იმეტებენ ერთმანეთს, აი ისე საშინლად იმეტებენ ადამიანები ერთმანეთს, სიტყვით გინდა, საქმით გინდა, ანუ არანაირი დანდობა არ არის, არანაირი დანდობა, არანაირი ნუგეში ერთმანეთისა, პირიქით, აი ყველაფერს ცდილობს ადამიანი, ყველაფერს ცდილობს, რომ ისე იგი საერთო სიძულვილი იყოს. და ესე ვიტყვი, რომ როგორ მდგომარეობა დგება, იცით, რომ მიზანი ამართლებს ყველანაირ საშუალებას. აი მიხვდით, ყველანაირ საშუალებას, შეიძლება გძულდეს კიდეც, შეიძლება, ისე იგი, სხვის უბედურებაზე ააგო საკუთარი ბედნიერება დღეს შეუძლია ადამიანს. და ეს ყველაფერი რას იწვევს, მე იცით? აი ეს სამი რაღაც, რაც გითხარით, აი ეს დევნა აზრისა, ღალატი, როდესაც მოღალატია ადამიანი შინაგანად, როდესაც ადამიანს სიძულვილი აქვს შინაგანად და ამ სულით არის, ყველაზე მთავარი ეუფლება მას, ყველაზე საშინელი, მას მოიცავს აი შინაგანი შიში.